გამარჯობა, დღეს დედაჩემს ვაცმევთ ჩემი გემოვნებით. რატო გადაწყვიტე? ეგრე მინდა და მაგიტო. არ მინდა შვილო, დაღლილი ვარ. მე ვარ Gen Z. მე მილენიალი. ძალიან მაგარი მილენიალი ვარ თვითონ. მენე Gen Z-ის დედაჩემს რა თქმა უნდა, ჩემი ტანსაცმელები არასდროს არ მოწონს. არა, იტყუები. ყოველთვის მიწუნებს. არა, შვილო, მე მუქრებოდა გადაგიყრიო. არა, დედა, მომწონს. საერთოდ არ მოწონს და დღეს ჩავაცმევთ ისე როგორც მე მინდა. არა, ქეთო, მომწონს, მაგრამ პირველი ჩავაცვამ ჩემს საყვარელ შარვალს, რომელიც ძალიან მიყვარს. შენ გეუბნები და? რა სიცილეა? გავაგრძელოთ. შემდეგი არის ეს პერანგი, რომელიც მე ავურჩიე, ცოტა დაკუჭულია, მაგრამ არა უშავს. ქეთო, შენ გააუთუებ შვილო? შემდეგი ეხ ჩავაცვათ ტყავის ჟაკეტი. ტყავის ჟაკეტი? ჟაკეტი, რა ქვია? ანუ ტყავის ჟაკეტი? ქურთუკი. არა, თუ გინდა იყოს ჟაკეტი, შვილო. შენი დაბადების დღე მოდის და იყოს ტყავის ჟაკეტი. Happy birthday. ჩავაცვი. შემდეგი არის აქსესუარები. შემდეგი უნდა გავკეთოთ ძალიან ბევრი ბეჭედი, იმიტომ რომ ჩვენ Gen Z-ს გვიყვარს ბეჭდები. მე მგონი ძალიან კაია, ბეჭდებიც მაქვს. სათვალე? საერთოდ ძალიან მაგარი ვარ, ძალიან მაგარი სტილი მაქვს და ძალიან მაგარი დედა მყავს. ან და არა. არ მომწონს, არ გათიშო რა. გთხოვ.